ცოტა გრძელი, მაგრამ საინტერესო ვიდეო იქნება. ხომ გაგიგეთ გამოთქმა, რომ ხშირ შემთხვევაში გამოსავალს როცა ეძებ, ცხვირწინ გიდევსო. ხო, და ადამიანები ვართ ძალიან უცნაური არსებები, იმიტომ რომ ჩვენი პრობლემების 90%, რომლის მოგვარებასაც სულ ცდილობთ და სულ რაღაც მარტივ და რაღაც სასწაულმოქმედ გამოსავალს ვეძებთ, გვიდევს ცხვირწინ, რაც არის ბუნებრივად ჩვენში ჩადებული როგორც ცოცხალ არსებებში, რაც არის ძილი ნორმალური საკვების მიღება, წყლისმა და ფიზიკური აქტიურობა. ამ მიმდევრობით, როცა ამოთხ რაღაცას არ აკეთებ და ტირი ხარ იმაზე თუ როგორ ცუდად გზნობ თავს, როგორ არ ხარ ენერგიაზე, როგორ დაბლახარ დაცემული ემოციურად და არაფრის თავი არ გაქვს, როგორ არ გაქვს мотиваცია რომ რამე ახალი აკეთო, ან ის აკეთო, რასაც ამჟამად აკეთებ. 90% პრობლემების რაც გააქვს, ხო ისევ გრჩება და ის 10 რაშიც შეიძლება რომ სხვა რაღაცის კეთებაში ან რამე უკეთესში გამოიყენო, ისიც არასდროს არ გიგვარდება და სანამ ამ რაღაც უფრო მარტივ და უფრო სასწაულმოქმედ გამოსავალს ეძებ, კარგავ ძვირფას დროს, რომელიც გაქვს შეზღუდული რაოდენობით და ვერასდროს ვეღარ დაგიბრუნდება. ასე რომ ვიცი რომ ეს ყველა მიცით საბაზისო დონეზე, მაგრამ რაღაცის ცოდნა და რაღაცის რეალიზება რეალურ ცხოვრებაში ორი სხვადასხვა რამე არის. ასე რომ არა აუცილებელი რომ 4-ვე სკეთება ეგრევე დაიწყოთ. დაიწყეთ ძილის გამოსწორებით. ძილის გამოსწორება მოაგვარებს 50% თქვენი პრობლემებისა. მენდეთ, ცადეთ, უეჭველად მოაგვარებს, იმიტომ რომ ეს არის მეცნიერულად დამტკიცებული ფაქტი. იგივენაირად კვებაზეც, იგივენაირად სასმელზეც, იგივენაირად ფიზიკურ აქტივობაზე. მაგრამ ნუ ფიზიკურად აქტიური ყველანი ვართ, იმიტომ რომ, რავი, ცოცხალი რო ხარ, მაგაშიც ხარჯავ ენერგიას, ასე რომ ვარჯიში შეგიძლიათ ბოლოსკენ გადადოთ, მაგრამ ის სამი რამ მოაგვარეთ. ცოტა მეტი წყალისვით, ნორმალური ძილის რეჟიმი გქონდეთ და შედარებით ნორმალურად იკვებეთ. შო! ყველაფერი გახდება 2-ჯერ, 5-ჯერ, 10-ჯერ უკეთესი. და ნუ გადახარჯავთ დროს იმ რაღაც სასწაულმოქმედის ძებნაში, ანუ აგერ გაქვთ ცხვირწინ. და თუ გინდათ რომ დაიწყოთ ამ 4 რაღაცის გამოსწორება, დაწერეთ კომენტარებში და ახალ ვიდეოს ჩავწერ, სადაც ძალიან პირველად და მარტივ გზებს მოგცემთ, როგორ შეგიძლიათ დაიწყოთ ამ ყველაფრის გამოსწორება.